მოგესალმებით, ეს საქართველოს კვირის აქცენტი. მე თემო ინიციალიზებს დღევანდელ გადაცემაში საქართველოს მიერ ევროკავშირის 12 პუნქტის შესახებ შესრულების შესახებ ვისაუბრებ, რომელზე ანგარიში საქართველოში მოქმედმა უფლებადამცველმა ორგანიზაციებმა მოამზადეს გადაცემის სტუმარი, შეფასებაში მონაწილე ერთ-ერთი უფლებადამცველი ორგანიზაციის საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის იურისტ მკვლევარი ვასილ ჟიჟიაშვილი იქნება. მოგესალმებით ვასილ, მადლობა ჩართვისთვის. მადლობა. მადლობა თქვენ, რომ ამ თემით ინტერესდებით. მადლობა. ვასილ, თქვენ ყველაში 12 პუნქტის შეფასებაზე საკმაოდ ბევრი ბევრ დეტალზეა საუბარი და მე ბევრ მონაცემზე, რაც ამ პუნქტების შესრულებას ეხება. ალბათ გვიჭირდება ყველა მათგანზე ასეთ დეტალურად საუბარი, ამიტომ შეგვიძლია რამოდენიმე პრიორიტეტული საკითხი გამოვხოთ, რაც შეიძლება ვთქვათ უფრო მეტად მნიშვნელოვნად ჩავთვალოთ. თუმცა იქამდე პირველ რიგში მაინტერესებს ზოგადად რომ შევახვასოთ რა სურათი ოქტომბერის შესრულებასთან დაკავშირებით სად ვართ დღეს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მართლა მნიშვნელოვანი არის, რომ საჯარო დისკუსია შედგეს იმ საკითხზე, რომელიც ეხება 12 კრიტერიუმის შესრულების პროცესს, და რომ ეს შესაძლებლობა, რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს ქვეყანას, არ არის მარტივი, ასე რომ ვთქვათ, ის მოიტანა სამწუხაროდ უკრაინაში ფართომასშტაბიანმა ომმა, რომელიც წამოიწყო რუსეთმა, და აი ამ პროცესში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ გავხდეთ უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, რაც ჩვენ ქვეყნისთვის ნამდვილად არის ძალიან მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური თვალსაზრისით. მოკლედ გეტყვით ჩვენ სტატუს მეტრზე. უკვე მე-6 სტატუს მეტრი არის არასამთავრობო ორგანიზაციები, 9 არასამთავრობო ორგანიზაცია ახორციელებს ამ ასე ვთქვათ პროექტს ფონდი ღია საზოგადოების ინიციატივით და მხარდაჭერით, და ამ 6-თვის განმავლობაში სამწუხაროდ კარგი მდგომარეობა არ გვაქვს იმ თვალსაზრისით, თუ როგორ იქცევა ხელისუფლება, ანუ რამდენად ასრულებს ის იმ პრიორიტეტებს, რომელიც ევროკავშირის მიერ არის ასე ვთქვათ განსაზღვრული. თან მოგეხსენებათ ივნისში ევროკავშირმაც გამოაქვეყნა თავისი მოსაზრებები, რამდენად ასრულებს ხელისუფლება ამ კრიტერიუმებს, და ჩვენი სტატუს მეტრები, ანუ კვლევები და ამ კვლევებზე დააყრდნობით შეფასება, რომელი კრიტერიუმი სრულდება და რომელი არა, მეტწილად არის თანხვედრაში ევროკავშირის შეფასებასთან. ჩვენთვის წინასწარ არ იყო ცნობილი, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა, რომ დიდწილად არის თანხვედრაში. სტატისტიკური ინფორმაციასავით, რომ ვთქვათ, ამ ეტაპზე ჩვენი შეფასებით ერთი კრიტერიუმი არის სრულად შესრულებული, და ეს კრიტერიუმი არის ადამიანის უფლებების სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულება ეროვნულ დონეზე. ორი კრიტერიუმი არის მეტწილად შესრულებული, და ესენი არის გენდერული თანასწორობის და ქალთა მმართველობის შესახებ მნიშვნელოვანი ღონისძიების განხორციელება და ასევე დამოუკიდებელი სახალხო დამცველი, და არის ასევე ორი კრიტერიუმი, რომელიც სამწუხაროდ საერთოდ არ არის შესრულებელი და მთლიანად შესასრულებელია, ეს არის დეპოლარიზაცია და დეოლიგარქიზაცია, და გვაქვს კიდევ 6 კრიტერიუმი, რომელიც ნაწილობრივ შესრულდა, თუმცა საჭიროებს ამ შემთხვევაში დამატებით მუშაობას იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს იქ არსებული მდგომარეობა. რადგანაც თქვენც თქვით, რომ ყველა კრიტერიუმზე ვერ ვისაუბრებთ და მართლაც არ გვექნება ალბათ მაგის დრო, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელი არის თითოეულ კრიტერიუმთან მიმართებით მოლოდინებით და შესრულების შედეგებით, მეც გამოვყოფდი მაშინ ორ კრიტერიუმს, რომელიც სამწუხაროდ ჯერ არ შესრულებულა საერთოდ. ეს არის დეპოლარიზაცია და დეოლიგარქიზაცია, და შეგვიძლია რომ ამ კრიტერიუმებზე ვისაუბროთ. და ასევე იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ორგანიზაცია ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მუშაობს მედიის თავისუფლების ნაწილზე, ამ კრიტერიუმზეც მექნებოდა სრული მოკლედ რომ გვესაუბრო. კი ბატონო, ჩვენი იდეა, აი ეს პრინციპში ჩემი შემდეგი კითხვაც ამას ეხებოდა. ნუ თავისთავად 12 პუნქტი რომ ვეძახთ, რომ არის პრიორიტეტული პუნქტი, უკვე ნიშნავს, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს 12-ს თანაბრად. თუმცა აი თქვენი აზრით ევროკავშირი რომელს უფრო მეტად ელოდება რომ შესრულდეს ამ 12 პუნქტიდან, იმიტომ რომ საუბრობთ ალბათ არ შეგნებათ მოლოდინი რომ ყველა 100%-ით შესრულდება. აი რა მოლოდინები არსებობს თქვენი აზრით, თუ გაქვთ თქვათ ინფორმაცია რა პუნქტების მიმართ არის ყველაზე დიდი მოლოდინი შესრულების?
ამ შემთხვევაში სწორი არის ის, როგორც იკითხეთ, იმიტომ რომ ევროკავშირს ნამდვილად არ აქვს მოლოდინი ამ ეტაპზე, ანუ ამ წლის ბოლოს, რომ ჩვენი ქვეყანა ყველა კრიტერიუმს შეასრულებს სრულყოფილად, იმიტომ რომ მათი შესრულება დროშგაწეული პროცესია და მათი სრულყოფილად შესრულებას მოკლედ დიდი დრო ჭირდება. აი მაგალითად სასამართლო არის ეგეთი შემთხვევა, რაცაც კლები შეიძლება დაჭირდეს მის სრულყოფილად გარდაქმნას ისეთ სასამართლოდ, როგორც თავსებადი იქნება დემოკრატიულ სახელმწიფოსთან. უბრალოდ ევროკავშირის მოლოდინი არის ის, რომ ქვეყანა აჩვენებს პროგრესს და ევროკავშირის ამ შემთხვევაში ეტყვის, რომ ჩვენ მუშაობთ ამ კრიტერიუმების შესრულებაზე და ეს სამუშაო პროცესი შვიდან თვემდე აუმჯობესებს იმ მდგომარეობას, რომელიც ჰქონდა მაგალითად მანამდე, სანამ კანდიდატის შესახებ განაცხადს გავაკეთებ. ეგ არის ევროკავშირის მოლოდი. ეგ მნიშვნელოვანია საზოგადოებრივად სწორად იცოდეს, იმიტომ რომ ხო 12-ეს ნამდვილად დრო ასე ვთქვათ, სრულყოფილად შეიძლება ვერ შეასრულოს ჩვენმა ქვეყანა. მაგრამ ეგ მოლოდინი არ აქვს მოკლედ ევროკავშირს. ის კითხვა, რაც ეხება, რომელი არის ყველაზე პრიორიტეტული, თავად ორგანოები, ევროკავშირის ორგანოები ესე არ ამბობენ ცალსახადრო, აი ეს უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ეს. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მაინც გამოვყოთ რაღაც კრიტერიუმები, რომ აი დეპოლარიზაციაზე ვისაუბროთ მაშინ. ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხად იქცა ჩვენი ქვეყნისთვის ეს საკითხი, იმიტომ რომ ძლები გადის და ვთქვათ უკეთესობისგან ცვლილების მაგნაცვლად ხშირად ხედავთ, რომ უფრო უარესდება და უფრო იზრდება ასე ვთქვათ ის დისტანცია, რაც პოლიტიკურ სპექტრში არსებობს. საინტერესოა, რა უნდა გაკეთებულიყო, რა შეეძლო გაეკეთებინათ ასე ვთქვათ საპარლამენტო ოპოზიციას და მართულ გუნდს და რა ვერ გააკეთეს და ენიჭებათ თუ არა მათ თანაბარი პასუხისმგებლობა იმაზე, რომ დღემდე ასე ვთქვათ არ არსებობს ფაქტობრივად მათ შორის რაიმე სახის კონსენსუსი ან ზოგადად დიალოგიც. ხო, აი ალბათ ჩემთვისაც ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი არის დეპოლარიზაცია, რაც გულისხმობს შინაარსობრივად, ეს რომ კარგად გავიგოთ რას გულისხმობს, უნდა გავიხსენოთ როგორ მუშაობს თვითონ ევროკავშირი. ვიცით, რომ ევროკავშირში არის 27 წევრი სახელმწიფო და გადაწყვეტილებებს მნიშვნელოვან საკითხებზე ეს სახელმწიფოები იღებენ კონსენსუსით, ანუ ყველას თანხმობა არის საჭირო, რომ რაღაც გადაწყვეტილებაზე მივიდეს საბოლოო ჯამში ეს ორგანიზაცია, გაერთიანება, ხო? და მათი პერსპექტივით, რომ წარმოვიდგინოთ ისეთი წევრის მიღება, რომელსაც არ შეუძლია განსხვავებული პოზიციის მოსმენა და ამ განსხვავებული პოზიციის მიღება, და ზოგიერთ შემთხვევაში კომპრომისი, ხო? ყოველთვის ვერ იქნები, ასე რომ ვთქვათ, ყოველთვის ვერ მიიღები იმ შედეგს, რაც გინდა. ხანდახან პოლიტიკაში განსაკუთრებით, და ამას აჩვენებს ბევრი მაგალითი, ხო? აი მაგალითად თურქეთი როგორ იქცევა ნატოში გაწევრიანების დროს, ან უნგრეთი როგორ იქცევა ევროკავშირის გარკვეული პაკეტების დასამტკიცებლად, ხო? ანუ ისინი ვაჭრობენ იმისთვის, რომ რაღაცა მათი სიკეთეებიც, მათაც მიიღო რაღაც სიკეთეები და საბოლოო ჯამში მათი გადაწყვეტილებაც იყოს მისაღები სხვა წევრი სახელმწიფოებისთვისაც. ევროკავშირი უყურებს საქართველოს როგორც პოტენციურ წევრს, რომელსაც აქვს ევროპული პერსპექტივა, მაგრამ იმისთვის, რომ გახდეს ამ გაერთიანების წევრი, საჭიროა ხელისუფლება და მათ შორის ოპოზიციაც იყოს, ასე ვთქვათ, უნარიანი, რომ ერთმანეთში ისაუბრონ მნიშვნელოვან საკითხებს. რას გულისხმობს ეს, ხო? ეს გულისხმობს იმას, რომ ერთმანეთს კი შეიძლება აკრიტიკებდნენ და საკმაოდ მწვავედაც, მაგრამ ასევე არსებობს პრაქტიკები, სადაც მათ შეუძლიათ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის მაგალითად გეოპოლიტიკა, ქვეყნის საგარეო კურსი, უსაფრთხოება, მითუმეტეს იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რა მდგომარეობაშიც არის ჩვენი ქვეყანა. შიდა პოლიტიკაში არსებული მნიშვნელოვანი საკითხები, მაგალითად როგორი უნდა იყოს განათლების სისტემა. შეიძლება მათ ჰქონდეთ განსხვავებული ხედვები, თან რადიკალურად განსხვავებული, მაგრამ საჯარო დისკუსია რომ შედგეს და მოსახლეობასაც გააგებინონ, რას აპირებენ რავიანთი ხელისუფლების ყოფნის დროს, როგორც მართველი პარტია, ასევე ოპოზიცია,
ეგ არის მოკლედ მოთხოვნა ევროკავშირისგან, რომ თქვენ შეძელით და ერთმანეთში ისაუბრეთ. მანამდე რთული იქნება ჩვენი წევრი, ჩვენთან გაწევრიანება, იმიტომ რომ მე ჩვენთანაც ვერაფერს ვერ შეძლებთ, გულისხმობ მას, რომ აგვირევთ ამ დალაგებულ სიტუაციას და გაგვირთულებთ მოკლედ შეთანხმებას, რომელიც არც თუ ისე მარტივი ახლაც, ხო? ევროკავშირსაც ყავს წევრი სახელმწიფოები, რომელიც ბუნტისტავები არიან და ეს ომის პერიოდში გამოჩნდა განსაკუთრებით, გულისხმობ უნგრეთს, რომელიც ამ შემთხვევაში არ გამოირჩევა კოლეგიალობით სხვა წევრ სახელმწიფოებთან მიმართებით. ამიტომ დეპოლარიზაცია გულისხმობს იმას, რომ ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში პრაქტიკად ჩამოყალიბდეს ურთიერთთანამშრომლობის შემთხვევა ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის. რეალურად ჩვენ თუ გადავხედავთ ნებისმიერ არჩევნებს, რომელიც საქართველოში ყოფილა, იქნება ეს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს თუ ქართული ოცნების, ალბათ შეგვიძლია ჩავანწეროთ 50 საკითხი, რომელიც აუცილებლად მოხდება არჩევნებამდე, ხო? ანუ ვიცით, რომ იქნებიან ჯგუფები, რომელიც სხვა პოლიტიკურ პარტიებს ზეიძალადებენ, იქნება შემთხვევები, ანუ სისხლისმღვრელ საქმეები, რომელზეც დაიწყება გამოძიება პოლიტიკური ნიშნით, იქნება დაფინანსების შემთხვევები და სახელმწიფო რესურსების გამოყენება. ანუ ეს არის პრაქტიკა, რომელიც ყოველთვის არის საქართველოში სამწუხაროდ, ვინც არ იყოს ხელისუფლებაში. მოლოდინი შესაბამისად არის ძალიან დაბალი, მაგრამ იმის გათვალისწინებით, თუ რის წინაშე ვდგავართ, ან რა შესაძლებლობის წინაშე ვდგავართ, სურვილია, რომ ეს პრაქტიკა შეიცვალოს. რაც ცხადია, არ არის მარტივი, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს, და შესაბამისად ოპოზიციაც ვერ ახერხებს იმას, რომ გამოიჩინოს რაღაცნაირი ძალისხმევა, რომ გადალახოს ის შესაძლებლობა და ის, ასე ვთქვათ, ბარიერები, რომელიც თან ახლავს განსხვავებული აზრის მიღებას და ამ განსხვავებული აზრის გარშემო მსჯელობას. იმიტომ რომ მოსახლეობას რეალურად ეგ აინტერესებს, როგორ უყურებენ ეს პოლიტიკური ძალები ქვეყნის მომავალს. ამიტომ აი უკეთეს ვარიანტს არ გვთავაზობენ ხოლმე თქვათ კონკრეტული საკითხის გადაჭრის ხოლმე კრიტიკას ვისმენთ ხოლმე სამწუხაროდ, მაგრამ ალბათ შეიძლება ესეც ნენერა იხვეწება, ასე თქვათ, პოლიტიკა პოლიტიკური ვასილ, აი არჩევნებზეც რომ ვისაუბროთ, საარჩევნო და ინსტიტუციურ რეფორმებზე, თუ გვაქვს პროგრესი, ანუ საერთოდ თუ გვაქვს პროგრესი, საინტერესოა და რა აქვს თქვათ ქართულ ოცნებას შესასრულებელი ამ მხრივ, რაც მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს ამ პრიორიტეტის შესრულებას. ხო, იმის გათვალისწინებით, რაც თქვენ ახსენეთ, რომ 2024 წელი ბევრი თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი არჩევნები, არ მხოლოდ პოლიტიკური თვალსაზრისით, არამედ ხვა საერთაშორისო გადმოსახედიდანაც, ამ მხრივ განსაკუთრებით საყურადღებოა, რომ ხელისუფლებამ შეასრულოს ის ვალდებულებები, რომელიც აიღო თუნდაც შარლ მიშელის შეთანხმებით, ხო? და რას ნიშნავს ის, რომ საარჩევნო და ინსტიტუციური რეფორმები განხორციელდეს? ანუ ამჟამინდელი სტატუსი ამ კრიტერიუმის არის ის, რომ ის შესასრულებელია ნაწილობრივ, ანუ რაღაცეები გაკეთდა, მაგრამ მთავარი პრობლემა რაც არის ის, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია იყოს დამოუკიდებელი და მიკერძოებული და ამ შემთხვევაში იგულისხმება განსაკუთრებით მისი ხელმძღვანელი პირის დანიშვნა, რომ მას გააჩნდეს მაღალი პოლიტიკური მხარდაჭერა და ის არ იყოს დანიშნული მხოლოდ მართველი გუნდის მიერ.
ჩვენ უყურებთ პროცესს, როდესაც ვერ თანხმდებიან ხელისუფლება და ოპოზიცია ისეთ თანამდებობაზე, ანუ ისეთ პერსონაზე, რომელიც ორივე მხრიდან დაიმსახურებს მხარდაჭერას და გვაქვს აკაუნტებლო მექანიზმი, როდესაც თავდაპირველი, ასე რომ ვთქვათ, თავდაპირველი ასარჩევი ხმების რაოდენობა არის 50 და შემდეგ თუ კი ვერ ირჩევენ, ირჩევენ ჩვეულებრივი უმრავლესობით, ანუ 70 ხმით და ამას ახერხებს ხელისუფლება და ის ადამიანი, რომელიც ამ შემთხვევაშიც წარმოადგენს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, ამგვარად არის არჩეული. და რასაც უყურებთ საკანონმდებლო პროცესი, რომელიც იქნება 2024 წლის არჩევნებამდე, ამის, ასე რომ ვთქვათ, ეგრე ჩანს, რომ ისევ ეგრე დარჩება და მას არ ექნება მხარდაჭერა, რაც ცხადია, ძალიან კითხვის ნიშნებს აჩენს, იქნება თუ არა ის დამოუკიდებელი და ასახავს თუ არა ის ყველა პარტიის, ასე რომ ვთქვათ, მხარდაჭერას. ამიტომ ამ ხრი ყველაზე მთავარი პრობლემა იქნება ეს. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, გატარებული არის რეფორმა გარკვეული წილად, რომელიც ითვალისწინებს ხმების ელექტრონულ რეჟიმში დათვლას და ამ შემთხვევაშიც მნიშვნელოვანი იქნება ეს პროგრამა სატესტო რეჟიმში მუშაობს, მაგრამ ხარვეზებით რო არ წარიმართოს და არჩევნებზე არ შეიქმნას პრობლემა ხმის დათვლის თვალსაზრისით, რაც თუ გავიხსენებთ ამის წინა მის წინა არჩევნებს არის ხოლმე საკმაოდ პრობლემური საკითხი. ასე ლაიგნი კორუფციის საავადმყოფო შემთხვევებს და რისკებზე საფუძვლად ყოველდღიურად გვიწევს ჩვენს ქვეყანაში საუბარი და არაერთხელ, ასე ვთქვათ, მტკიცებულად გამყარებული ფაქტებით გვითხოვს, როგორც მე წარმოადგენს ასევე პოლიტიკურ სპექტრს, არსებობს ძალიან მაღალი რისკები და შემთხვევები, თუმცა დღემდე ვერ ხედავთ, ასე ვთქვათ, სათანადოდ გამოძიებულ შემთხვევებს და პასუხისმგებლობელ პირებზე და იმ სამართლებრივ პასუხისმგებლობასაც. აი ამ როგორ აფასებთ ზოგადად რეალობის კორუფციის შემთხვევებთან დაკავშირებით და აი ეს პუნქტი, რომელიც ანტიკორუფციულ ზომებს ეხება, რამდენად, ასე ვთქვათ, არის შესრულებული და რამდენად არის გადაგვიჯები, რომ შესრულდეს ეს პუნქტი. ხო, ანუ ამ შემთხვევაში მისასალმებელი არის ის, რომ ქვეყანაში პირველად გვაქვს ანტიკორუფციული სააგენტო, ანუ დამოუკიდებელი ორგანო, რომელმაც ყალებში ელიტური კორუფციის საქმეები უნდა გამოიძიოს მიუკერძებლად და დამოუკიდებლად. ნუ არა მხოლოდ ის, მაგრამ განსაკუთრებით, იმიტომ რომ მათი გამოძიება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მან ხდება ყველაზე ცუდი პრაქტიკები. მაგრამ იმისთვის, რომ ეს კრიტერიუმი შესრულდეს, ანუ ანტიკორუფციული ზომები სათანადოდ გატარდეს, მნიშვნელოვანი არა მხოლოდ სააგენტოს შექმნა, რომელსაც რა ფუნქციები აქვს, არამედ მნიშვნელოვანი იქნება ისიც, როგორ მუშაობს ეს სააგენტო, ანუ რამდენად პასუხობს იმ პრობლემებს, რის დასაძლევადაც ის შეიქმნა. სწორედ ამიტომ დადებითად არის ჩვენს ანგარიშით შეფასებული მისი შექმნა, მაგრამ არ ფასდება კარგად მისი მუშაობის პრაქტიკა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით არაერთი შემთხვევა, რომელიც თუნდაც მედიით ჟღერდება, თქვენც ალბათ გაგიშუქებიათ არაერთი ალებში ელიტური კორუფციის შემთხვევები, მაგრამ ეს ისიც მესმის, რომ ეს სააგენტო არის შედარებით ახალი ინსტიტუცია, მაგრამ მან უნდა დაგვიმტკიცოს საზოგადოებას, რომ ის მანდატი, რომელიც მას მიენიჭა და განსაკუთრებით აი ამ ისეთ ელიტური კორუფციის საქმეებზე, სადაც ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები ან ხელისუფლების მყოფი პირები წარმოადგენენ, ასე რომ ვთქვათ, სავარაუდო დამნაშავეებს, მათი საქმეები გამოიძიოს მიუკერძოებლად, სწრაფად და დადგეს ის შესაძლებელი იმპაქტორის გაფალისწინებით, რომ ეს ხელმძღვანელს როგორც ვიცი პრემიერი ნიშნავს. ხო, ეგ ცალკე საკითხია, იმიტომ რომ ანგარიშვალდებულების საკითხი, თუ ვის წინაშე იქნება ანგარიშვალდებული მოქმედი ანტიკორუფციული სააგენტოს თავმჯდომარე, საკითხია. აქ ხადია შეიძლება ინსტიტუციურად სხვადასხვანაირად მოიწყოს ის და ალბათ უმჯობესი იქნებოდა, რომ ისიც არჩეული იყოს, მსგავსად მრავალპარტიული მხარდაჭერის მქონე პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პარლამენტის წევრების მიერ მაგალითად. მაგრამ ჩვენ ალბათ შეიძლება რაც შემთხვევაში გავხსენოთ, როდესაც უნდაც შეიძლება პრემიერის მიერ დანიშნულ ადამიანსაც უმუშავია მიუკერძოებლად და დამოუკიდებლად, მთავარი მონდომება
თუ მოინდომებს ეს ადამიანი, ალბათ ეს გამოვა. ძალკი ამბავია რამდენად მისცემენ ამ შესაძლებლობას ის ადამიანები, რომლის წინაშე არიან ან გარშოლდებულები, მაგრამ ეს უფრო მეტად მოკლედ აჩენს რისკებს, რომ დიდი ალბათობით არ გამოვა ასეთი ანგარიშვალდებლობის პირობებში მისი დამოუკიდებლობის და მეუკერძოებლობის მაღალი სტანდარტით შესრულება. მადლობა და ბოლოს კითხოთ მედიის თავისუფლებაზე, რა პროგრესი გვაქვს როგორც ქვეყანას ამხრივ და შეგვიძლია ფაქტობრივად ყველა დასასრულისკენ წავიდეთ. ამ შემთხვევაში თქვენს როგორც მედიის წარმომადგენელი და ერთ-ერთი აქტიური ჟურნალისტი, თქვენთვისაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, რომ ქვეყანაში არსებდეს მედია, რომლის დამოუკიდებლობის გარანტიები გვექნება და ასევე გვექნება უსაფრთხო გარემო, რათა თქვენ თქვენი საქმიანობის ფარგლებში უსაფრთხოდ გრძნობდეთ თავს, როდესაც გადაწყვეტს, რომ საზოგადოების ინფორმირება შეძლოთ რაცა მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც ჩვენ გვაწუხებს, ზოგადად საზოგადოებას გვაწუხებს, ხო? ამ ხრივ ევროკავშირის მოთხოვნა სწორედ ეგ არის, რომ ის საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც განსაზღვრავს მედიის საქმიანობას, იყოს იმგვარად მოწყობილი, რომ მედიამ შეძლოს დამოუკიდებლად საქმიანობა, ერთი, და მეორე გარემო იყოს იმგვარი ქვეყანაში, რომ ჟურნალისტებს არ უწევდეთ მოკლედ უსაფრთხოების პრობლემები, ან ფიზიკური უსაფრთხოების და გადარჩენასა და უსაფრთხოებაზე ზრუნვა. და რას გულისხმობ? გულისხმობ მაგალითად 2021 წლის 5 ივლისის საქმეს, როდესაც ნახეთ, როგორ ცემდნენ ქუჩაში ეს პრორუსული დაჯგუფების წარმომადგენლები ჟურნალისტებს, ოპერატორებს და ეს საქმეები არ არის სათანადოდ გამოძიებული. ასევე ნახეთ, რომ სხვადასხვა მედია მენეჯერის წინააღმდეგ არაერთხელ დაიწყო სისხლსამართლებრივი დევნა და ის ზოგიერთ საქმე კიდევ თაროზე არის შემოდებული, არ ვიცით როდის იქნება საბოლოოდ შედეგი ამ საქმეებზე. ამიტომ მედიის თვალსაზრისით, მიუხედავად იმისა, რომ საბოლოო ჯამში ვერდიქტი, ანუ სტატუსი არის შეცვლილი და შესასრულებელია და გადავიდა ნაწილობრივ შესრულდამდე, რაც განპირობებული არის იმით, რომ პრეზიდენტმა შეიწყალა მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი ნიკა გვარამია და ასევე პარლამენტმა მიიღო ერთ კანონმდებლობა მაუწყებლობის შესახებ კანონში, რომელშიც ასახა ნაწილობრივ ევროკავშირის ერთ-ერთი დირექტივის მოთხოვნები, ის საკითხები, რომელიც უკავშირდება მედიების და მედიაში მომუშავე ადამიანების უსაფრთხოებას, მათ თავისუფალ საქმიანობას, პროფესიული საქმიანობის განხორციელების დროს ხელის შეშლის შემთხვევების აღკვეთას, რჩება ძალიან დიდ პრობლემას. და ამას განსაკუთრებით კიდევ ემატება ის ახალი, ასე რომ ვთქვათ, სტრატეგია, რომ სამოქალაქო წესით უჩივიან მედიებს თვითწარმების დავებზე, რომელსაც ჩვენ სლებ საქმეებს ვეძახით, და უკვე არაერთი საქმეა, როდესაც ხელისუფლებასთან დაკავშირებული პირები ან თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლები ამ თვითწარმების დავების, ასე ვთქვათ, წამოწყებით საკმაოდ დიდ ფინანსურ ტვირთს აკისრებენ როგორც მედიებს, ასევე მათ თანამშრომლებს. და ეს განსაკუთრებით პრობლემურია მაშინ, როდესაც მიკერძოებული სასამართლო ყავს და მარტივად ახერხებენ ისინი სასამართლოში თავიანთი მოთხოვნების დაკმაყოფილებას. ამიტომ ხელისუფლებას მართებს, რომ ბევრი ნაბიჯი გადადგას, რადგან მედიის თავისუფლება არის ალბათ ის იკეთე, რომელიც მეტნაკლებად შემოგვჭირდა ქვეყანაში, რაც თქვენნაირი ჟურნალისტების დამსახურებაა, რომლებიც არ უშინდებით საზოგადოების ინფორმირებას ნებისმიერ გარემოში, მაგრამ თრადია ეს ძალიან რთულია და ყველაფერს აქვს რაღაცა ლიმიტი, რის მერეც ალბათ შეიძლება უბრალოდ თავი დაანებოთ თქვენ საქმიანობას, იმიტომ რომ შეგექმნათ უსაფრთხოების პრობლემები. ეგ რო არ მოხდეს, მოკლედ ბევრი რამე არის გასაკეთებელი ამ მხრივაც. მადლობა ვაცილ, ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთქვი, რომ ჩვენ გადაცემა უკვე დასასრულს მივახვალდა. საუბრობდით ევროკავშირის 12 პუნქტის შესრულებაზე, რომლის შესახებაც ასე ვთქვათ, შეფასებით იქნება უფლებადამცემ ორგანიზაციებმა მოამზადეს. ერთ-ერთი ასეთი ორგანიზაციის იურისტი მეორე ვასილ ჟიჟაშვილი გვერდთაქვა და მადლობა ვასილ საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ.